მივყოფებით ჩემპიონთა აკადემიაში, ფეხსაცმელები და ეგო დავტოვეთ დარბაზის მიღმა და უნდა შევხვდეთ ბენო ადამიანს და მის მწვრთნელს რატი ჩაკვეტაძეს. მოგეხსენებათ, ბენო სულ რამდენიმე დღეში ოქტაგონ MMA-ის უმსუბუქესი წონის ქამრისთვის პირველად იბრძვის. შასა, წავიდეთ. რატი ბენო გამარჯობა უპირველეს ყოვლისა, მადლობა, რომ მიგვიღეთ პირველი საჩემპიონო ბრძოლა. აბა როგორი განწყობა, როგორ ხასიათზე ხართ? განწყობა მშვენიერი, საბრძოლო. თითქმის უკვე ნახევარი წელია ვემზადებით ამ ბრძოლისთვის და ფსიქოლოგიურად, მენტალურად ყველანაირად მზად ვარ, ფიზიკურადაც. რაც მთავარი. ანუ ლაღად მშვიდად. დიახ. ზოგადად, რავი, 2025 წელი მგონი ქართული MMA-ისთვის ძალიან დადებით ნოტაზე დაიწყო, ხო? ჯერ მერაბმა ტიტული დაიცვა ესეთ პრინციპულ ბრძოლაში. ახლა ალექსანდრე თოფურიას ჰქონდა საკმაოდ შთამბეჭდავი UFC დებიუტი, მგონი შეგვიძლია შევთანხმდეთ. ზოგადად, ბრძოლა ნანახი თუ გაქვს, თუ აი მოსამზადებელ პერიოდში ცდილობ რაღაცნაირად ასეთ რაღაცებს ყურადღება არ მიაქციო. უყურებ ბრძოლას, უგულშემატკივრებ. ძალიან კარგი ბრძოლა იყო, მშვენიერი ბრძოლა იყო, ტაქტიკური ბრძოლა იყო. ტაქტიკურად მიუდგა, წყნარად მშვიდად, გამარჯვება ჩაიდო ჯიბეში და გამოვიდა რინგიდან. როგორც გრჩვევია. რამე მწვრთნელის კომენტარები ხო არ იყო მაგაზე? პირველი ბრძოლისთვის ძალიან სწორად მოიქცა, იმიტომ რომ სიფრთხილე იყო საჭირო და გამარჯვება ჭირდებოდა და არ შეხვდა იქ რაღაცებზე რა. ნოკაუტებისთვის არ ინადირა მოკლედ. სწორად წარმართა. ჩვენგან დასტურიან. შვენიერი. კარგი, მაშინ მოდი ვისაუბროთ უშუალოდ შენზე, კონცენტრირდეთ შენს ბრძოლაზე, ხო? როგორც უკვე ახსენე, თითქმის 6 თვეა იმზადებით ამისთვის, იმიტომ რომ თავდაპირველად ბრძოლა იყო ნოემბერში ჩანიშნული, ხო? ნოემბერში იყო ჩანიშნული, გაუქმდა ეგ ბრძოლა, ტვინშერყვა მიიღო ჩემო მოწინააღმდეგემ, ჩაეხსნა და მოკლედ მე მაინც არ გავჩერებული ვარ, მაინც ვარჯიშობდი სისტემატიურად, დღეში 2 ჯერ ვარჯიში, ხანდახან 3 ჯერაც მიწევდა ხოლმე და მოკლედ შეულ ტემპში გავაგრძელე ვარჯიშები. უკვე ეს საბოლოო 2 თვე უფრო მოუმატეთ დატვირთვას და უკვე ისეთ დროზე ვარ ახლა, რომ ამ მომენტში რომ უკვე წონის კლებისთვის ვემზადები. ამიტომ დავაგდით ტემპი, ნელ-ნელა ფადვორკი გვაქვს, მხოლოდ და მხოლოდ ლაითი სპარინგები და ვემზადებით წონის კლებისთვის. ანუ თავიდანვე იცოდით ხო, როდესაც ჩაეხსნა, რომ ავტომატურად ისევ ეგ ბრძოლა ჩაინიშნებოდა და არაფერი შეიცვლებოდა? თავიდან ჩვენ ველოდით, რომ ვინმე სხვას ჩაანაცვლებდნენ, ამიტომაც არ გავჩერებულა, ნუ ისედაც არ ვაპირებდი გაჩერებას, მაგრამ ველოდი, რომ ვინმეთი ჩაანაცვლებდნენ. დროებით გამარჯვე? ხო, დროებით გამარჯვე ვიბრძოლებდი. ნუ ესეთი რამ არ მოხდა, ამიტომ დაველოდე, გამოკეთდა და მოკლედ ახლა ჩაინიშნა და როგორც მწვრთნელისთვის, რამდენად ოპტიმალურია ზოგადად აი ეს გაწელილი ეგრეთ წოდებული კემპი? ზოგადად რაც უფრო დიდხანს ემზადები ერთი ადამიანისთვის, კარგია, იმიტომ რომ უფრო კარგად შეისწავლე. თან ის ფაქტორიც რომ ვიცით, რომ დარბაზში გაითიშა, ტვინშერყვა მიიღო, ეგ ჩვენთვის ხელსაყრელია ბევრად. იმიტომ რომ ბევრ პლუს ფაქტორს, ანუ კიდე მალე გაითიშება, ესე იგი. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაგვასწრო ვიღაცა. როგორც ვიცი, ესეთი საკმაოდ გამოცდილი მეტოქეა, ხო? სემ კრისი, Cage Warriors-ის ყოფილი ჩემპიონია, Cage Warriors-ი ინგლისში საკმაოდ კარგი ესეთი ორგანიზაცია, ფაქტობრივად UFC-ის პატარა ქარხანა არის, ხო? შეგვიძლია ვთქვათ და საკმაოდ დიდი ხანია ემზადებით, ანუ მისი ბევრი ბრძოლა გექნებათ ნანახი და რას ხედავთ მის სტილში, ყველაზე ალბათ ისეთ ძლიერ მხარეებს? ხო, ყველა მხრივ განვითარებული არის რა, ანუ ისე ვერ იტყვი რომ რაღაც სცენსი უფრო კაი აქვს, ან გრეპლინგი უფრო კაი აქვს რაღაც, მაგრამ არის რაღაცა რასაც შეცდომას უშვებს ბევრ რაღაცაში რა. და აი მაგაში გამოვიჭერს ბენო. მე მივეხმარებ ბენო რომ გამოიჭიროს. უკარნახე, ხო, თან ასაკიც აქვს უკვე, ასაკიც დიდია და 36-ის არის, ხო? 36-ის არის. 19 თებერვალს გახდება 37-ის. ოჰო. შესწავლილი ყავს ბოლომდე. თავიდან ბოლომდე და რა თქმა უნდა. დოსი აქვს შეგროვებული, ხო? სხვათა შორის რაც შემოჩნია, რომ ანუ ერთი ის რომ კი სემიც ძალიან გამოცდილია ცალსახადარაც, მაგრამ ანუ შენს საკმაოდ ისეთი დიდი რეკორდი გაქვს და პრინციპში ვერ ვიტყოდით, ხო, რომ რაც ანუ გამოცდილებებში და უშუალოდ ჩატარებული ბრძოლების თვალსაზრისით რაც ძალიან ჩამოვარდებით, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ისო და ისო ასაკში დიდი სხვაობა. კი, 20 ბრძოლა მაქვს ახლა მე პროფესიონალური, სემს 24 ბრძოლა აქვს პროფესიონალური ჩატარებული. ნუ თითქმის თანაბარია.
გაბარიტებზე და ფიზიკურობაზე როგორი სხვაობა? მონაცემებში წერია რომ დაბალია ჩემზე, მაგრამ არ მგონია სწორი იყოს ეგ მონაცემები. სავარაუდოდ ჩემი სიმაღლეა, რიჩი ჩემხელა აქვს. გაბარიტებში თანაბრად ვიქნებით. ხო, მეც ცოტა გამიკვირდა, იმიტომ რომ როდესაც ვნახე Tale of the Tape ეგრეთ წოდებული, თან ოქტაგონზე თითქოს, რავი, საკმაოდ ისე მაღლა და გამართულად დგას. უპირატესობა სად ხედავთ მასთან, უფრო დგომში თუ პარტერში? ყველგან შეიძლება რაღაცის გაკეთება, იქიდან გამომდინარე რომ ასაკი აქვს და ასაკი ჩვენ წონაში თვითონ flyweight-ში ისეთი ამბავია რომ რეფლექსები ძალიან ბევრს ნიშნავს. გინ ჭიდაობაში და გინდაც დგომში რომ გამოვიყენოთ ჩვენ ეს რეფლექსები. 28 წლის ვარ, შედარებით უკეთეს მდგომარეობაში მაქვს ეს, ვფიქრობ და ვფიქრობ რომ აი ამაში დავიჭერთ რა, უფრო მეტად სწრაფები ვიქნები და აქტიურები. ეთანხმები? რა თქმა უნდა. თან კრისის ის აქვს რომ ხელები ძირითადად ჩამოშებულია ღია დგომი აქვს. ხო და ზოგადად ვიზუალური ჰაბიტუსით ისეთი აქვს რა, პერეირასავით დგას. Flyweight პერე. ხელები აქვს დაბლა და აქედან იქნეს ხელებს, ხო? თუმცა ოქტაგონზე რომ შემოვიდეს და შამა თქვას. ჩამარდა. 1 2 3 შამა. მე ვიცი ბრატის გადავხედავ რა დავით. რა ხდება? ასეთ მომზადების დროს, ხო, კემპი დაახლოებით რა სტრუქტურით მიგაქვთ, ხო? აი, როდის პიქს გინდათ რომ მიაღწიოთ ასეთ რაღაცებს თუ აქცევთ ყურადღებას? კი, რა თქმა უნდა, 5-6 წელიწადი რაც ერთად ვართ. არაერთი ბრძოლა ჩავიტარებია და რაღაც ის დაუჭირეთ ოქროს შუალედი ერთმანეთს რა და ყოველთვის ისე რომ ბენო რაც ერთად ვართ იდეაში ბენო წაღება არ ქონია. და ეგ არის ზუსტად ის პლუსი ამ ბრძოლისთვისაც რომ ძალიან შევეწყეთ ერთმანეთს რა როგორც მსვლელი და მებრძოლი. ერთად მუშაობთ მაგ თემებზე. პიქსი ზუსტად იმ დროს ადის, როცა საჭიროა რა. და ამიტომაც იყო ამ 6 თვის განმავლობაში ერთხელ უკვე პიქსში და მე ჩავივარ და ბრძოლა. მე თავიდან დავიწყეთ შესვენების შემდეგ. და ეხლა ძალიან კარგ ფორმაშია რა, აი, მე მგონი ესეთ ფორმაში არც გვინახავს ვენა. მაგარია, თან ეხლა 28 წლის ასაკში პრინციპში იწყება ხო მისი რაღაც ეს სპორტული და ფიზიკური პრაიმი ეგრეთ წოდებული, როდესაც ოქროს წლებია ხო, ოქროს წლებია და მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს. და ისე კარგ ტრაექტორიაზე კი მიდიხარ, ანუ საჩემპიონო ბრძოლაში მიდის 5 გამარჯვებით, ხო, თუ არ ვსწრები. ეგეც თუ მოქმედებს. დიდად ყურადღებას არ ვაქცევ სიმართლე გითხრა ამას, რამდენიც არ უნდა იყოს. შემდეგი მაინც მოსაგებია. შემდეგი ბრძოლა. პირველი როგორც მივხვდი, საჩემპიონო რო პირველი აცხადია, მაგრამ ასევე main event-იც პირველი, ხო? აი, აქამდე 3 რაუნდიანისთვის ემზადებოდი სულ და ეხლა 5 რაუნდიანი ბრძოლისთვის მომზადების პროცესი როგორ განსხვავდება? ანუ მეტი კარდიოვარჯიშები გვაქვს, იმიტომ რომ გამძლეობა დაგჭირდება. 3 რაუნდიანზე იყო მაგალითად ვაკეთებდით ვარჯიშებს ქვია დიდგორი. ნუ ჩვენ შევარქვით დიდგორი. რატო შევარქვით დიდგორი? ერთი არის ცენტრში, 3 არის გარეთ და დასვენებულები სულ შემოდიან, ახლები შემოდიან და ნუ მოკლედ ერთს ებრძოლება 3. ამიტომ შევარქვით დიდგორი. ნუ ამას ვაკეთებთ ხოლმე. არის 3 რაუნდიანებთან 3 რაუნდიან ბრძოლებს როცა ვატარებთ ხოლმე, იქნება 3-4 რაუნდი ესეთი დიდგორის ვარჯიშები. ეხლა ვართ 6 რაუნდზე ასულები და მოკლედ ესე ვწურავთ ამ გამძლეობას. ასევე ჩავხდეთ სირბილები ბევრი და მოკლედ კარდიო ვარჯიშები ძალიან ბევრი მოგვიწია. ანუ ერთ რაუნდს უმატებთ, ხო, ზედმეტია. ხო, ცოტა ხანახან მეცდს და მე მეჩხუბება. ნუ მე არ მოწონს, მაგრამ მწვრთნელი მაინც სხვანაირად ხედავს გარედან. არა, რაც აღწერილი გაქვს ახლა გამორიცხულია ეგეთ რაღაცა, ეგეთი ვარჯიში ვინმეს მოსწონდეს. ხო. კომფორტის ზონიდან აუცილებელია გამოსვლა, მხოლოდ დისციპლინაც არ შოლის ამ საქმეს. კი, შეიძლება დარბაზში მოდიოდე ყოველთვის დისციპლინირებული იყო, მაგრამ კომფორტის ზონიდან თუ არ გამოდიხარ დარბაზში, ჩათვალე აზრი არ აქვს. ერთ დონეზე დარჩები. ხო, და ზოგადად ძალიან მიკვირს, როდესაც მებრძოლებზე გესმის, რომ აი დარბაზში არასდროს რაუნდიც არ წაუგია და რაღაცნაირად აი ყველა სათრევს და ყველა სამარცხებს ეგრეთ ვთქვათ და აი ყოველთვის ძალიან ისეთი კითხვები იჩნდება, იმიტომ რომ რამდენად მართლა ისეთ გარემოში ემზადება ადამიანი, რომ რაღაცნაირად აი კომფორტის ზონიდან რომ გამოდის. ეგ ნიშნავს, რომ ერთი არასწორი სპარინგ პარტნიორები იყოს, იმიტომ რომ შენ ყოველთვის ვითარდები შენზე ძლიერთან. როდესაც რაღაც თუნდაც გრეპლინგი ავიღოთ ბევრჯერ თუ წააგე ვიღაცას და მე ავტომატურად იწყებ ფიქს რომ აი რაღაცა გამოსავალი მონახო იმისთვის რომ უკვე იმ გზებს აცდე და მიხვიდე ან დაასაბმი თუ რაღაც გავუკეთო. თუ შენ ყოველთვის მარტივად უგებ ვიღაცას შენ ვერ ვითარდები, სხვას ავითარებ ამ შემთხვევაში.
და ამიტომაც ეგეთ მებრძოლები უნდა გამოიცვალონ ან დარბაზი ან ახალი სპარინგ პარტნიორები მოიყვანონ და შემდეგ. ჩვენთან კარგად არის ყველაფერი. ანუ ხდება ხოლმე ხო? რომ არც ხდები და კი ძალიან ხშირად, იმიტომ რომ მოგეხსენებათ flyweight-ი ვარ და ჩვენ დარბაზში მარტო მე ვარ flyweight. არიან bantamweight-ები, არიან featherweight-ები და მოკლედ sparring-ები მიწევს welterweight-ებთან. ხო, აი. ხანდახან ძიმებთან. ხო. ნუ 80 კილოზე მეტი უკვე ზედმეტი ან ძალიან ზედმეტია და ამიტომ 80 კილო. კი, შეიძლება და 80 კილომდე სპარინგობ ხოლმე. მოსამზადებელი პერიოდის განმავლობაში რა იყო ისეთი, რაზეც ყველაზე მეტად იმუშავეთ და რაზეც ფიქრობ, რომ ყველაზე მეტი პროგრესი გქონდა რა. გამძლეობა. ყველაზე მეტი გამძლეობაზე ვიმუშავეთ. არიღელება საერთოდ, მართლა არიღელება. ნუ აი სპარინგების დროს ახლა ბიჭებსთანაც რო სპარინგობ, სადაც მე welterweight-ს დავღლი, ესე იგი კარგად ვარ. full sparring-ი ან ჩვეულებრივ როგორც ჩხუბი, ისეთი სპარინგები მიდის. ეს სადაც მანდ ჩემზე მძიმეს ვხლი, ესე იგი I'm okay, I'm fine. კარგი, მაშინ ვარჯიშს გავცდეთ და ცოტა ისეთ ემოციურ მხარეზე ვისაუბროთ. ანუ პირველი საჩემპიონო ბანაკი ეგრეთ ვთქვათ, ხო? ანუ რაღაცას ნიშნავს, ხო? ანუ მაინც და მაინც განსაკუთრებული უნდა იყოს და აი რამე ისეთი თუ არის, რამე მომენტი თუ იყო ამ მთელი მოსამზადებელი პერიოდის, უჩვეულოდ გრძელი პერიოდის განმავლობაში, რაც აი ძალიან განსაკუთრებული მომენტი რაც იყო შენთვის. ჩვეულებრივ ემზადები, ჩვეულებრივ ბრძოლაზე, როგორც ყოველთვის, ისე ეხლაც უბრალოდ ეს არის განსხვავებული, იმიტომ რომ +2 რაუნდი ემატება, მორჩა, დანარჩენი არაფერი. ჩვეულებრივ გავდივარ, ჩვეულებრივ 5 რაუნდს ბრძოლობ, უხლისწყალობით გამართაც ავიღებთ. არა, ამაზე ნაკლებად ვფიქრობ. მე ერთ-ერთი რაზეც ნერვიულობ არის ის, რომ ბენოს უყვარს მალე ჩხუბი ყოველთვის. პირველი თუ არის ბედნიერია. პირველი ბრძოლა თუ არის, მეორე თუ არის ბედნიერი, ახლა ბოლო ჩხუბი რო უწევს. აპრილაიმებში მეყავს ბრძოლა, კი. და წონის კლების პროცესი რამდენად მარტივია ამ წონის დაფიქსირება შენთვის? ბოლოში ყოველთვის ჭირს, ბოლო გრამების სულ ჭირს. ჯერჯერობით წენხს არ გრძნობ წონის კლებაზე 70-დან დავიწყეთ და ნელ-ნელა ჩამოვედით, ახლა 65 კილო ვარ და დაგვრჩა 8 და 300. დასაკლები. ნუ აი შაბათი კვირა, ორ შაბათი, სამ შაბათი შევინარჩუნებ, რომ წყალი მივიღო ბევრი, დიდად არ ვიფიქრებ წონის კლებაზე, უბრალოდ დიეტა ჩვეულებრივი, რომ ნახშირწყლები არ მივიღო, მხოლოდ ცილაზე ვიყო. ვივარჯიშო დღეში ერთხელ უბრალოდ ოფლის გამოსადენა და მე ბოლო დღეს უკვე საუნა, აბაზანა და ამით უნდა დავიკლო. შენც ანუ ეხმარები ხო ამ პროცესში? ხო, კი. უწეს არ უნდა. არ უნდა ხო? ჩვენ ტანჯის ყურება არ უნდა. ხო. მგონი ჩვენ სპორტის ესეთი ყველაზე რთული ნაწილი არის ეს და კი, ძალიან რთულია. თან როცა უყურებ რაღაცა ერთი დღის წინ კარგად იყო ეს ადამიანი და მე ახლა უკვე კლინიკის პაციენტივით გამოიყურება, მართლა ეგრეა, იმიტომ რომ თითქმის მთელი წყალი გამოდის ორგანიზმიდან და ენერგიას კარგავ, მოძრავ ხარ, ვერც ლაპარაკ. ზოგჯერ ისე ხომ რომ არიან მებრძოლები ჩვენ დარბაზში, ხმაც არ მესმის რომ ელაპარაკებიან რა. მაგრამ პროცესია ეგეთი და ყველაზე დიდი ბრძოლა მაინც მეგონი მაინც ოქტაგონამდე არის რა ხდება და მე ამას თუ მოიგებ, მე უკვე ძალიან თავისუფლად ხარ რა. ხო, რაც აი MMA საქართველოში უფრო პოპულარული გახდა, ჩემი მეგობრებიც ხო ხედავენ ამ რაღაც ნაწილს, რაც აქამდე არ უნახავთ რა და ძალიან ხშირად მიგდებენ ხოლმე აი ზუსტად ამ წონის კლების ვიდეოებს და ეს ნანახი გაქვს რა შვებია, მეთქი ხო, ნანახი მაქვს და სამწუხაროდ მართლა ნუ ალბათ ყველაზე უსიამოვნო რაღაცა ჩვენ სპორტში და რამის შესვლა რო შემეძლოს, ალბათ ამას შევცვლიდი რა, ანუ ამ რაღაცას. ეგეც ალბათ ის არის ბიზნესის ნაწილი არის, იმიტომ რომ მე დაახლოებით 26 საათთან მეტი გაქვს ზოგჯერ ხოლმე ბრძოლამდე და იქ უკვე კარგი პერფორმანსი რო აჩვენო, შედეგად გიწევს რომ კარგ ფორმაში იყო და უფრო მეტი წონა გქონდეს, უფრო ადვილად გათიშომერები და რაღაც. და მაგისტვის არის ავარაუდ ეს ყველაფერი მოფიქრებული კრივიდან განმოებული. არ ვიცი, ვერ გეტყვით რომ ვერ ვეთანხმები, არ არის ცუდი ეგეც რა, მაგრამ ძალიან რთული. დადებითი მხარე რო ვნახოთ, ალბათ ეს მენტალურ სიმტკიცეს მაინც გიმატებს, ხო? კი, ცალკე საბრძოლო ხელოვნება არის ჩართული რა. ისე არ არის რომ მარტო იქ ხელების ქნება არ არის, ესეც უნდა იცოდე კარგად და თან აი შენ ორგანიზმზე მორგებული უნდა იცოდე, ყველაზე ერთი ფორმულა ყველაზე არ მოხდებს რა. რა იქნება ამ ბრძოლაში რაც გადამწყვეტი და აი რას დავაკვირდეთ, როდესაც ვუყურებთ?
ვიცი რომ ახლა მთლად გეგმას ვერ მეტყვით რა თქმა უნდა მიუხედავად იმისა რომ არავინ არ გვისმენს. არა მგონია სემმაც ქართული იცოდეს და უთარგმნია ვინ იპოვიან ვინმე ქართულს. ჩვენ ეს გვაქვს მარტო მხოლოდ რა გაწირილი რომ სისწრაფე და გამძლეობა რომ ყველაფერში რა ის ქავქიქები იქნება, ლოუკიქები იქნება, თუ რაც იქნება, ხშირად იქნებს ხოლმე ხშირი ქავქიქის დარტყმები აქვს და არ შეუშინდეთ, შევიდეთ პირიქით და უპასუხოთ დარტყმებით, რომ შემდეგში უკვე გადაიფიქროს ეს ქავქიქის დარტყმა რა. გრეპლინგში დიდად დგომში ჭიდაობსო არა, ვერ ჭიდაობს დიდად დგომში, ანუ თუ ვარ ცენტრში, кейჯის ცენტრში, ფეხებში არ შემოდის, უფრო ჭიდაობს სეტკასთან, სეტკამდე რომ მივალთ, მე კი ჭიდაობს. გრეპლინგი კარგი აქვს, იმიტომ რომ black belt-ია ჯიუ-ჯიტსუში. ისეთ ნამდვილი black belt-ია? აი გარკვევი, დავტესტა. წინაბრძოლაზე, მაგით მოიგო რა, რომ აკონტროლა რეალნეკ ჩოუგზე უფრო მუშაობდა, ზურგი ჰქონდა აღებული და ერთი ის არა, რომ ზურგი არ უნდა მივცეთ. იმიტომ რომ თუ ზურგი მივეცით, იქიდან უკვე რთულდება გამოსვლა. თან 8 submission-ი კი აქვს კარიერაში. კი, 8 submission-ი აქვს, კი. მაგრამ შენც რამდენიმე გაქვს, ხო? მე 5? და არც ვიცი. რა არის საყვარელი submission-ი? რეალნეკ ჩოუგი. კი, რეალნეკ ჩოუგი მოწონს. Triangle-საც არ აუშავს, ხო? Triangle choke-იც გაია. ქართველებს მიმართავ ვინმე სემ კრისის კემპიდან თუ დაგიკავშირდათ ამ ინტერვიუს თარგმანთან დაკავშირებით, ანუ არ სვეუბნებით, ან არასწორად თარგმნით. ხო. ინფორმაცია არ გავცეთ. რა იქნება ბრძოლაზე პროგნოზი? ჩვენ მარტო ერთ რაღაცისთვის ჩავდივართ იქ და ყოველთვის ეგრე არის რა. მე იმედი მაქვს რომ გაითიშება, იმიტომ რომ ისე და ისე იმის გამო ერთხელ გაითიშა ცოტა ხნის წინ და ბენოს დარტყმის ზალა კარგად ვიცი პირადად. მგონია რომ გაითიშება. სადღაც დაიღლება, ხელებს ჩამოგვეს და გაითიშება რა. შენც ვისურვებდი, კი, ვისურვებდი რომ ან დამისაბმითებინე, ან გამეთიშა, მაგრამ 5 რაუნდისთვისაც მზად ვარ. შემიძლია 5 რაუნდი შევიდე, ვიბრძოლო, უპრობლემო. ფინიში არის საბოლოო ჯამში, მაგრამ რო რამე საჩემპიონო 5 რაუნდიანი გამოცდილება ალბათ ძალიან. კარგიც იქნება 5 რაუნდი თუ ვიბრძოლო, იმიტომ რომ გამოცდილებასაც მიიღებ. ძალიან ღირებული რაღაცა ხო? ძალიან. გავიგებ რა არის 5 რაუნდი ბრძოლა. რა ხილია ხო? დიახ. ბრძოლა დასრულდა, შენ ხელი აწიეს. შემდეგი ნაბიჯები რა იქნება? გსურს ხამრის დაცვა თუ სხვა პრომოუშენებზე, სხვა ორგანიზაციებზე იფიქრებ? იცით, მეინ გზა არის ჩვენი, რომ UFC-ში მოვხვდეთ. თუ იქნება შემოთავაზება, იქითკენ მივდივართ, მაგრამ იმაზეც უარს არ ვიტყვი, რომ კამარი დავიცვა. გააჩნია რა შემოთავაზებები იქნება და საიდან. ოქტაგონი განსაკუთრებით ბოლო დროს მგონი საკმაოდ ისე ზოგადადაც ყოველთვის ძალიან კარგი და ხარისხიანი ორგანიზაცია იყო, მაგრამ აი შაშა მგონი ძალიან კარგი და წარმატებული წელი ჰქონდათ, ხო ეს თუნდაც ეს დიდი სტადიონის შოუ და მგონი რეკორდიც დაამყარეს, ხო? ანუ დასწრების 16000 კაცი მგონი? კი, რაღაცა ძალიან სასწაული რაოდენობის ხალხი იყო და ვფიქრობ, რომ ახლა ამ რაღაც ინერციით ისა და ისა საკმაოდ კარგი განაცხადი იქნება UFC-სთვის. შენს დივიზიონში UFC-ში ახლა კონტენდერები განსაკუთრებით სჭირდებათ თითქოს და იმიტომ რომ პანტოჟა იმდანაც დომინანტური ჩემპიონია რომ რაღაც თითქოს სულ სჭირდებათ ახალი სისხლი ეგრე ვთქვათ და ხო პანტოჟა ძალიან დომინანტურია კი ეხლა ამ ბოლო დროსაც ძალიან ბევრი შეიყვანეს UFC-ში აი ზოგადად ბოლო ბრძოლაც პანტოჟას ვისთან ქონდა დებიუტანტთან ქონდა ასაკურასთან და ესე იგი ეს იმას ნიშნავს რომ ჭირს UFC-ში flyweight-ები და შანსებიც არის შენ რას ფიქრობ, ანუ როგორ იქნება ეს მომზადება და ვისთვის მოამზადებთ ის სიამოვნებით ბენოს? ნებისმიერისთვის. შოუმიც არ უნდა იყოს. იმიტომ რომ ბენო იმსახურებს ერთი ძალიან დიდი ხანია უკვე სპორტში რა და ძალიან ბევრი რაღაცა გამოვიდა ისეთ ფაიტერებთან აქვს დაბრძოლი. დავიცი რამდენი UFC ფაიტერიც იყო ამ გონი. კი, იყო ეხაც არიან. გუსტავო ლოპესთანაც ხო ქონდა შემბრძოლო და რაღაც და დებიუტი მქონდა ოქტაგონში გუსტავო ლოპესთან. კაი გამარჯობა გითხრას ხო? დიახ, ხო. იმ ბრძოლაში დიდი ანდერდოგი იყავი ხო, როგორც მახსოვს? 6-1-თან.
ჟეთია და ანუ ეგ თუ მოქმედებს, თუ პირიქით რაღაცნაირად აი თითქოს რაღაც დონეზე მოქმედებს კი რა, არ მომეწონა, რესპექტი არ ჩანდა საერთოდ და ნუ მოკლედ მესმის კი რატომაც არ ჩანდა რესპექტი, მაგრამ არც მგონია ეხლა რომ ნაკლები ანდერდოგი ვიყო და არც ეხლა ჩანს რესპექტი. მაგრამ როგორც გუსტავოსთან ისე გავწვილებთ. უფრო ტკბილია გამარჯვება მაშინ? კი, სხვათა შორის კი. იმიტომ რომ ჩემი ახლობლებიც ჩემზე მეტ ფულს შოულობენ. ეგ სხვათა შორის ძალიან კაი მომენტია. ეხარება საქართველოს ეკონომიკას. დააპურა სანაცნობო. კი. მეურბძოლაზე კი, მეურბძოლაზე იმდენად დიდი ანდერდოგი არ ვიყავი, 2 და რაღაცა 2-1-თან ვიყავი და. გვაწყობს, ესე გვიყურონ რომ ვიქომ არაფერი. რაღაცამ თქვა წერანო ქართველები შხამიანი კამფეტივით ვართო მეტოქებისთვის. აი მერაბსაც არ აფასებენ საერთოდ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, შემდეგ ბრძოლაზე დააფასებენ კი რა, ძალიან დიდი ფავორიტი იქნება ნებისმიერთან. გონი მერაბის ანდერდოგობის დღეები დასრულებულია. მორჩა, კი. ყველაფერი ყველას დაუმტკიცა. იცით რა მითხარით, სანამ დავიშლებით ეგრე ვთქვათ, სად იქნება ბრძოლის ყურება შესაძლებელი და დრო და თარიღიც რომ შევატყობინოთ მაყურებელს. ბრძოლის ყურება შესაძლებელი იქნება ოქტაგონის საიტზე octagonmma.com. ჩვენი დროით ჩემი ბრძოლა იქნება დაახლოებით ღამის 2 საათზე 22 თებერვალს. ნუ უკვე 23 იქნება. აქ საქართველოში 23 იქნება. და სემ კრისის ნოკაუტით მიულოცავთ დაბლების დღეს. კი, ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მაინც. მადლობა უპირველეს ყოვლისა კიდევ ერთხელ ამ ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი მხრიდან მხოლოდ წარმატებები და მედია საქართველოში ვნახავთ ამ კამარს და ამაზე მერე ცალკე ვისაუბრებთ. გაუცნობ. მადლობა დუდი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები.